გაგრძელებთ ლექციას. გავიხილოთ ეპიდემიოლოგიური გადასვლის ურთიერთკავშირი დემოგრაფიულ ცვლადებთან. ეპიდემიოლოგიური გადასვლისას მოკვდაობის შემცირებას მოხვება შობადობისა და მოკვდაობის კოეფიციენტებს შორის სხვაობის ზრდა პირველ და მეორე სტადიაზე, რაც ხელს უწყობს მოსახლეობის რაოდენობის მატებას. იცვლება მოსახლეობის ასაკობრივ სქესობრივი სტრუქტურა და კმაყოფაზე მყოფ პირთა წილი. ჯანმრთელობისა და ავადობის მაჩვენებლების პოზიტიური მიმართულებით ცვლება ქალებისა და ბავშვებისათვის ამაღლებს მათთვის გარკვეული ასაკის მიღწევის მაჩვენებელს, რასაც ურთიერთსაწინააღმდეგო გავლენა აქვს შობადობაზე. რატო? ერთი მხრივ ჯანმრთელობის გაუმჯობესება და სიცოცხლის ხანგრძლივობა და სულ უფრო დამახასიათებელი ხდება ფერტილური ასაკის ქალებისათვის, რაც ზრდის ნაყოფიერებას. ფერტილური ასაკის ქალები, ეს ის ქალებია, რომელიც 15 პირობით და 15-59 წლის ასაკში იმყოფებიან. მეორე მხრივ, ეპიდემიოლოგიური გადასვლის გვიანდელ სტადიებზე შეინიშნება ჩვილთა და ბავშვების გარდაცვალების ალბათობის შემცირება, რაც ხელს უწყობდა შობადობასთან მიმართებაში საწინააღმდეგო ეფექტის გაჩენას, ინტერგენეტიკური ინტერვალების გაზრდას. ინტერგენეტიკური ინტერვალის გამარტოდoverline ინტერგენეტიკური ინტერვალი, ეს არის ინტერვალი პირველ, მეორე, მეორე, მესამე და ცოცხლად დაბადებულ ბავშვებს შორის და ასე შემდეგ. შობადობის შემცირება ეპიდემიოლოგიური გადასვლის საშუალო და მომდევნო სტადიებზე ძირითადად შემდეგი ფაქტორებით აიხსნება. რა ფაქტორებია ეს? 1. ბიოფიზიოლოგიური ფაქტორები. ახალ დაბადებულებისათვის ალბათობის და სიცოცხლის ცვლილებისა და ადრეული ბავშვობის ასაკზე მეტხას. რა მოხდება მაგას? მოხდება ის, რომ ძუძუმწი კვების პერიოდის გახანგრძლივება, რაც ხელს უწყობს დედის შობიარობის შემდგომი პერიოდის გახანგრძლივებას, რაც მატებს და წარმოადგენს ჩასახვის საწინააღმდეგო ბუნებრივ საშუალებას. არსებული მონაცემებით, ცოცხლად დაბადებულთა რაოდენობის მიუხედავად, სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობის დასთან ერთად თანდათან მატულობს ინტერგენეტიკური ინტერვალების სიგრძე. ინტერვალების და ახალგაზრდა ფერტილური ასაკის ქალებში, რომლებმაც იყოლიეს ბავშვების მცირე რაოდენობა, ხელს უწყობს ცოცხლად დაბადებული ბავშვების საერთო რაოდენობის შემცირებას. ის წარმოადგენს იმ ძირითად მექანიზმს, რომელიც ცოცხლად ყოფთა მაჩვენებლების დას უკავშირებს შობადობის შემცირებას. ეხლა გავიხილოთ სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები. სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ამაღლებასთან ერთად უმჯობესდებოდა კვება და სანიტარული პირობები, რასაც მოხვება გარდაცვალების ალბათობის შემცირება ბავშვების ასაკში. ბავშვებისათვის გარკვეულ ასაკს მიღწევის ალბათობის დასთან ერთად მრავალშვილიანი ოჯახის ყოლის სურვილი შეიძლება შემცირდეს სოციალურ და ეკონომიკურ სისტემაში მიმდინარე ცვლილებების გავლენით, რის შედეგადაც ბავშვი უკვე აღმოჩნდება არა ოჯახის დამხმარე, არამედ ზედმეტი პირი. ამასთან ერთად ბავშვთა შობის კონტროლის ტექნოლოგიაში გაუმჯობესებები ხელს უწყობენ ცირეშვილიანი ოჯახების ნორმების დამკვიდრებას. ნახოთ ფსიქოლოგიური ფაქტორები. ჩვილთა და ბავშვობის ასაკში ცოცხლად ყოფთა მაჩვენებლების და ძირს უთხრის სოციალურ, ეკონომიკურ და ფსიქოლოგიურ მიზეზთა კომპლექს, რომლებიც უბიძგებენ ადამიანებს ბევრი ბავშვის ყოლისაკენ, ხოლო საზოგადოებას კი მაღალი შობადობის ორიენტაციისაკენ. როგორც კი ცოლ-ქმარი წმუნდება, რომ მათი შთამომავლობა, განსაკუთრებით ვაჟი, მათზე მეტხან სიცოცხლებს, იზრდება ბავშვთა შობის შეზღუდვის ალბათობაც. ცირდება არა მარტო შობილთა ძალისხმევა დაკარგული ბავშვების კომპენსაციისადმი, არამედ თვითონ შობილთა ძალისხმევა და მათი ემოციები ღებულობს თვისებრივად ახალ ელფერს. ვინაიდან ბავშვი მცირერიცხოვან ოჯახში, შეიძლება ღებულობდეს მეტ დაცვას, ზრუნვასა და უკეთეს აღზრდას. რაც შეეხება
epidemiologiuri, adăsuri surtiet capșis, socialuri, economiciuri, culebepte. Urtiet capșiri epidemiologiuri, adăsuri asta, socialuri, economiciuri, gardăpne, șoris, tul xasiet zădarept. Cavitare bucurcnepși epidemiologiuri, adăsuri ziri tădat, socialuri, economiciuri, pirobebis, camjebesebiti, o cam pirobebuli. Cavitare bucurcnepși că avadobis, șemcireba. Semțireba, Hels Utkovda, Shromis, efectianobis, amaglebas, da, achetan, cam un dinare economicul, tarmove blurobas. Muhmareba s-a dat, armoveba, șoris, tanapardobas, tu, pava analizer, sitsotchlis, mosaudnele, handlobis, fadasua, donisatui, șemnișnaptrom, tabadebisas, oci, uzdatitli, sitsotchlis, mosaudnele, handlobis, șemtuasi, muhmarebis, moțuloba, tarbobs, armovebas. Ormoci da meti tlis sitsotchlis mosaludneli khandlobis shemtkhobashi ukve tsarmoebis motsuloba aqarbebs mokhmarebas. Amastan tsarmoebis motsulobis optimaluri metoba sheesabameba 50 tsel sitsotchlis mosaludneli khandlobas. Shemdeg sapensio asakis mosakhreobisatvis tsarmoebis metoba mokhmarebaze mnishnalonat klebulobs. Შეიძლება დავასკვნოთ, რომ წარმოების მოცულობის არსებითი მეტობა მოხმარებაზე შეინიშნება 40-50 წლის სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობისას და წარმოადგენს ნამეტ, რომელიც შეიძლება მიმართული იყოს კაპიტალ დაბანდებებსა და ტექნიკის განვითარებაზე. Sinamdulaci, teli rigi, sadreisot gavitarebuli kveqnebis ekonomikuri aghmavlobis periodi, shesabameba soret aghnishnul sitsotslis mosaludnel khazdrobas dabadebisas, anu 40-50 tslis intervals. Zemot moqvanilidan gamomdinare epidemiologiuri gadasvlis modelebis dziritadi damakhasiatebeli nishnebia. Pirveli. Epidemiologiuri gadasulis klasikuri, anu dasavletis modeli. Damakhasiatebeli iqo dasavlet Evropis umravlesi kveqnesatvis. Maghali moqtaoba mosakhreobis 1000-ze 30-ze meti da maghali shobadoba mosakhreobis 1000-ze 40-ze meti tsotskhlat dabadeba nela da tsinshvit gadadis dabal moqtaobaze, romelits მოსახლეობის 1000-ზე 10-ზე ნაკლებია და დაბალ შობადობაზე, რომელიც მოსახლეობის 1000-ზე 20-ზე ნაკლებია. კლასიკური გადასვლის პირვანდელი დეტერმინანტები იყო სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები. კლასიკური გადასვლის გვერდით გვიანდელ სტადიაზე უკვე, რაც მეოცე საუკუნის 20-იან 30-იან წლებს გულისხმობს, მოკვდაობის ძირითადი მიზეზები იყო არა ინფექციური, არამედ დეგენერაციული და პროფესიული დაავადებები. მეორე, ეპიდემიოლოგიური გადასვლის აჩქარებული მოდელი. მოცემული მოდელისათვის დამახასიათებელია მოკვდაობის სწრაფი აჩქარებული შემცირება. ძირითადი თავისებურება ის არის, რომ მოკვდაობის 10-ამდე შემცირება მოსახლეობის 1000-ზე საჭიროა გაცილებით ნაკლები დრო ვიდრე კლასიკური გადასვლის მოდელის შემთხვევაში. Მოცემული გადასვლის მოდელის ქვეყნებში, როგორც სახელმწიფოს, ისე ადამიანებს, ის მისწრაფებები და ინტერესები ხელს უწყობდა შობადობის შემცირებას შედარებით მოკლე დროში. Და მესამე, ეპიდემიოლოგიური გადასვლის თანამედროვე, ანუ შენელებული მოდელი ასახავს გადასვლას, რომელიც დამახასიათებელია უმრავლესი განვითარებადი ქვეყნებისათვის. Ამ ქვეყნების ნაწილში მოკვდაობის შემცირება დაიწყო მეოცე საუკუნის დასაწყისში, მაგრამ მისი კლება მიმდინარეობდა ნელა და არამყარად. ცვალებადობით, მოკვდაობის სწრაფი შემცირება და ამასთან ფართო მასშტაბიანი შეინიშნება მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ეპიდემიოლოგიური გადასვლის დეტერმინანტებად მოცემულ შემთხვევაში გვევლინება საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფეროში გატარებული პროგრამები და ღონისძიებები. Ამ პროგრამებისა და ღონისძიებების მეშვეობით შესაძლებელი გახდა მოკვდაობის შემცირება. Მაშინ, როდესაც შობადობა რჩებოდა საკმაოდ მაღალ დონეზე, რასაც მოყვა მოსახლეობის სწრაფი მატება. Მოცემული მოდელის შენელებულის თანამედროვე სიკვდილის სტრაფის პირი
მოცემულ მოდელის ქვეყნებში მართალია მიღწეულია წარმატებები ქალებსა და ბავშვების მიერ გარკვეული ასაკის მიღწევის საკითხში, მაგრამ შვილთა და ბავშვების მოკვდაობა მაინც ძალიან მაღალ დონეზე რჩება. ზოგიერთ ქვეყანაში ის ასაც კი აჭარბებს ათას ცოცხლად დაბადებულზე. ბოლო დროს ეპიდემიოლოგიური თეორიის გვერდით, თუ მის გარკვეულწილად შეიძლება ითქვას სანაცვლოდ, შემუშავებული იქნა ჯანმრთელობის გადასვლის თეორია. ტერმინი ჯანმრთელობის გადასვლა დაფუძნებას იწყებს 1991 წელს, როდესაც ჯონ კოლდუელმა, ჯულიო ფრენკმა და სხვებმა პროცესის ზოგადი დახასიათებისათვის შემოიღეს აღნიშნული ცნება. მათი განმარტებით ჯანმრთელობის გადასვლის თეორიას უნდა ეხსნა ჯანმრთელობის მდგომარეობის ეპიდემიოლოგიური მახასიათებლების ცვლილება. ჯანმრთელობისა და ეპიდემიოლოგიური გადასვლის თეორიები გარკვეულწილად მსგავსია. ჯანმრთელობის გადასვლის თეორია ეფუძნება იმ ძირითად პოსტულატს, რომ დაავადებები დემოგრაფიული თვალსაზრისით შეიძლება დანახულ იქნას უპირველეს ყოვლისა როგორც სიკვდილის მიზეზი და სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობის განსაზღვრული. ამდენად აღნიშნული წარმოადგენს მოსახლეობის დინამიკის ერთ-ერთ ძირითად კომპონენტს. თითქმის იმავე დროს, როდესაც აბდელ ომრანმა გამოაქვეყნა თავისი თეორია, მირკო გრმეკმა 1969 წელს შემოგთავაზა პათოცენოზის კონცეფცია, რომელიც შემდეგ უფრო განავრცოდა ფუნდამენტალური სახით წარმოადგინა 1983 წელს. მირკო გრმეკი აღნიშნავს, რომ პათოცენოზში შეიძლება არსებობდეს ურთიერთობის სამი ტიპი: სიმბიოზი, ერთი, მეორე ანტაგონიზმი და მესამე ინდიფერენტულობა. მირკო გრმეკის შეხედულებით ინდიფერენტულობა ყველაზე ხშირი მდგომარეობაა. სიმბიოზის შემთხვევები შეიძლება გამომწვეული იყოს გენეტიკური, ეკოლოგიური და სოციალური მიზეზები, რომლებიც ხშირად ერთად წარმოგვიდგებიან. ანტაგონიზმის შემთხვევები უფრო ფარულ სახეს ატარებენ. მაგალითად, ტუბერკულოზის გამოწვეულ ინფექციას შეუძლია გამოიწვიოს იმუნიზაცია კეთრის საწინააღმდეგოდ. დასავლეთ ევროპის ქვეყნებში კეთრის უკუგდებას მირკო გრმეკი უკავშირებს ტუბერკულოზის გავრცელებას. პირველი პათოცენოზისათვის დამახასიათებელი იყო ძლიერი ინფექციური დაავადებებისა და ეპიდემიების არსებობა ხანგრძლივი დროის განმავლობაში. მაგალითად, კლასიკური საბერძნეთ შეიძლება მოვიყვანოთ. მეორე პათოცენოზისათვის ასევე დამახასიათებელი იყო ეპიდემიების გავრცელება, მაგრამ წინანდელთა შედარებით უფრო მოკლევადიანი. მაგალითად, იტალია, იბერია, აქ საქართველო არ იგულისხმება, აქ იგულისხმება სახელმწიფო, რომელიც დღევანდელი ესპანეთის ტერიტორიაზე იყო. მესამე პათოცენოზისათვის დამახასიათებელია დიდი ეპიდემიები, რომლებიც ხანგრძლივ პერიოდს მოიცავენ. მაგალითად, რომის იმპერიის დაცემის პერიოდი. მეოთხე პათოცენოზის პერიოდი გავრცელებული იყო ჩვენ აღრიცხვით 440-800 წლებში. მისთვის დამახასიათებელია კეთრისა და შავი ჭირის გავრცელება, თუმცა უკანასკნელი კი მალევე გაუჩინა. ევროპაზეა საუბარი შავი ჭირის პერიოდზე. მეხუთე პათოცენოზი მოიცავს 800-1000 წლების პერიოდს. ამ დროს გაუჩინარდა როგორც შავი ჭირი და ყვავილი, ისე რეგრესი განიცადა კეთრმა. მოსახლეობამ დაიწყო მატება, თუმცა სოფლის მეურნეობის განვითარებას მოჰყვა ჭყავის პარაზიტული სოკოთი გამოწვეული ჭირი, რომელიც ცენტრალური აზიიდან შემოვიდა. ასევე გავრცელდა მალარია და იფეთქა გრიპის ეპიდემიებმა. მეექვსე პათოცენოზი მოიცავს 1000-1347 წლებს. თავი იჩინა ყვავილმა და კეთრმა, გაიზარდა ტუბერკულოზი, თუმცა მოცემული პერიოდი თავისუფალი იყო დიდი ეპიდემიებისაგან. მე-15 საუკუნის მიზნაზე ევროპის მოსახლეობა მნიშვნელოვნად გაიზარდა.